სკულპტურის იდეაზე მუშაობისას ჩემთვის მთავარი ამოცავალი წერტილი იყო მთავარი მესიჯი რაც პორშეს ახალ ელექტრომანქანას ანუ ტაიგანს აქვს ეს არის სულის ელექტროფიცირება სკულპტურა ავაგეთ ძალიან ამ სიტყვაზე რომლის ერთ-ერთ ასოს ოსაც აქვს კიდე ორმაგი დატვირთვა თან გავს ტაიგანის საბურავს და თან არის წყლის წისქვილის ბორბალი ისთვის რომ მომხმარებლისთვის ინსტალაცია უფრო მეტად გასაგები ყოფილიყო ჩვენ მასზე დავამონტაჟეთ ტექსტი რომელზეც მომხმარებელს შეიძლება მოეკითხა შემდეგი ფრაზა რომ სული არის შინაარსი ხოლო სხეული არის ფორმა ის შეგვიძლია შევთავაზოთ ყველაფერს და გავიაზროთ მისი არსი რა არის შენთვის სული ასევე წარმოდგენილი იყო იქ QR კოდი რომლის დახმარებითაც მომხმარებელს შესაძლებლობა ჰქონდა ვებგვერდზე Soul Jesus გაცნობოდა ტაიგანის ხმას პორშეს ემოციის და ელექტროენერგიის ვიზუალურ მასალას It's been a long way, but you hold me right. Okay, so Takeda Holdings-მა ინვესტიცია განახორციელა იმისთვის, რომ ელექტროავტომობილების სპეციალური ინფრასტრუქტურა შეექმნა. მინდა თამამად ამაყავს თქვა, რომ პრემიუმ ბრენდებში ჩვენ ვართ საქართველოში პირველი პრემიუმ ცენტრი, რომელსაც პირველად შემოიყვანა ელექტრომობილი საქართველოში და რა თქმა უნდა Porsche აგრძელებს თავისი სამოდელო რიგის ელექტროფიცირებას. Porsche ყოველთვის ანიჭებს უპირატესობას თავის ავტომობილებში იმ ემოციას, იმ სულს და იმ სპორტულობას, რაც მოდის თავისი ისტორიიდან, რომელიც 70 წელზე მეც ითვლის და ეს ისტორია იწყება სპორტული Porsche 911-დან, რომლის DNA-მი აბსოლუტურად იგრძნობა მის ყველა მოდელში, იმ ემოციას, რომელსაც მძღოლი იღებს Porsche-ს ავტომობილის მართვისგან ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, ჩადებული ჩვენს უახლეს მოდელში. იგი არის ისეთივე სპორტული ხასიათის, ისეთივე სულის მატარებელი, როგორც სხვა დანარჩენი Porsche, მხოლოდ განსხვავებული ენერგიის წყაროთი. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ ამაყები და მოხარულები, რომ მივყვებით ამ ხაზს და ჩვენს მოხმარებელს ვთავაზობთ და ყოველთვის შევთავაზებთ იმ სიახლეებს, რასაც Porsche-ს ინჟინრები და ზოგადად Porsche წარმოადგენს მსოფლიო ბაზარზე.